მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენ წინაშია 1 2 3 4 და 5 დასტა. ამ 5 დასტით უნდა შევეკითხოთ რაღაც რაღაცეებზე ტაროს. Როგორ ხედავს ჩვენ სიტუაციას, თქვენ სიტუაციას ტარო? აი მაგათაც პირადი ურთიერთობით დავიწყოთ. რამდენადაც პირადი ურთიერთობა აინტერესებთ? 100%-დან 80%-ს. თითქმის ყველას. Შევხედოთ აბა, როგორ ხედავთ? Მოდით, პირველ რიგში როგორ გამოიყურებით თქვენ? თქვენი ენერგეტიკა, თქვენი ენერგიული, აი მენტალური მდგომარეობა, როგორ გამოიყურება? Თქვენი სულიერი მენტალური მდგომარეობა, როგორ გამოიყურება? Და ამაზე პასუხს გაგვცემს ოშოძენ ტარო. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენი ხოთ ის ადამიანი, ვიზედაც გაჟღერდება ინფორმაცია აი ეხლა ამ საღამოს. თქვენი მენტალური მდგომარეობა, სად იმყოფებით ეხლა თქვენ? სულიერების განვითარების რა დონეზე იმყოფებით? Რა განცდებში ხართ? Რა განცდებში ხართ? Საკმაოდ ჯიუტი. Რატომ ეწინააღმდეგებით თქვენ ბედს? Რატომ ეწინააღმდეგებით თქვენს გულის თქმას, ინტუიციას? Tava parveli angelozi rom geunebat, tsamom qevida, tken ro zurgs aktsent, es rato? Rogor xteba es da rato xteba? Rato mokmedebt tken impulsebit, rato mar gtsamt gmertis, rato mar gtsamt samqaros dauzereli kanonebis, rato mar gtsamt minishnebebis? Chven khom samqaroshi vtskhovrot, kho? Samqaro shemadgeneli natsiliwat, rogor shegeziliat rom samqarodan ase shors idget? Როგორ შეგიძლიათ არგი ჭირთაზე ცხოვრება? Ასე ურწმუნოთ, სამყაროდან ასე გამიჯნული. Თქვენ ემსგავსებით მოსიარულე არსებას, რომელიც არის გათიშული სამყაროდან. Თქვენ იცით, რომ ნელ-ნელა სამყარო შეწყვეტს მადლს, რომელსაც თქვენ გიგზავნით, იცით? Ასეთი მიდგომით. Ამიტომ ჩემო კარგებო, ყოველთვის გახსოვდეთ, რომ ჩვენ სამყაროში ვცხოვრობთ და სამყარო უნდა ვაღიაროთ, როგორც ჩვენი ჩვენ შემადგენელი ნაწილი, მისი მადლი რომ არა, მისგან წამოსული უნივერსალური ენერგიები რომ არა, ერთ სიტყვასაც ვერ წარმოთქვამდით, ნაბიჯს ვერ გადავდგავდით, ვერაფერს ვერ ვიზავდით. სამყაროდან მოდის უნივერსალური ენერგიები, რასაც ჩვენ ვეძახით ღვთის მადლს. ღვთის მადლი შემოდის ჩვენში ენერგეტიკული არხების საშუალებით, ენერგეტიკული მერიდიანების საშუალებით, და ჩვენ გვეძლევა საშუალება ვიაზროვნოთ, ვილაპარაკოთ, ვიაროთ და ასე შემდეგ. Ვნახოთ ეხლა, როგორ ხედავთ თქვენ პირად ურთიერთობაში, აბა ვნახოთ თქვენი სურვილები. თქვენი სურვილები. Აი აქ ჩანს, რომ ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში, 10-იანი ციფრი ამოვიდა, 10-იანი ციფრი. Da, იცით როგორ სიტუაცია, რომ რაღაც გაიღვიძებთ თქვენ, აქამდე თქვენ ძილფურანში იყავით, გაიღვიძებთ, რაღაცებს რაღაც გარკვეული გახდება უკვე თქვენთვის და ახალი თვალით შეხედავთ სიტუაციებს. Და თქვენ უკვე იტყვით თქვენს სიტყვას. თქვენს გადამწყვეტ სიტყვას და ამ სიტყვას ექნება ძალიან დიდი მნიშვნელობა. ნახეთ, გამოღვიძება. თავიდან დაბადება უფრო სწორად, თავიდან დაბადება. აი ეს ხართ თქვენ მძინარე სულიერი, ასე ვთქვათ, მძინარე სულიერი აქ. Და თქვენ ისეთ რა არის, მიხვდებით, რომ აღარ არის დრო, რომ აი ესეთი პასიურ მდგომარეობაში იყოთ და დრო არის, რომ უკვე გააქტიურდეთ და რაღაცა თქვენი ის წარმოაჩინოთ, თქვენი თავი წარმოაჩინოთ. Თუ აქამდე იყავით მაგალითად ჩრდილში, ეხლა უნდა გამოხვიდეთ უკვე სინათლეზე და უნდა დაანახოთ ადამიანებს თქვენ რაც შეგიძლიათ. Როგორ ხედავთ თქვენ ოშოძენ ტარო პირად საკითხებში? ნახოთ აბა. Პირად საკითხებში. აქ ჩანს კოშკი, როგორც ეტყობა, რაღაც ახალი დამთავრებულია თქვენ ცხოვრებაში, პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობ. Მოდით აქვე შევეკითხოთ აბა, რა მოხდა თქვენს პირად ურთიერთობაში, ხო? წითელ და შავ ბრილიანტებს შევეკითხოთ. ეს დასტა არის პასუხის, ეს დასტა იძლევა პასუხებს პირად ურთიერთობებს, რომანტიკულ ურთიერთობებს. აბა ვნახოთ ერთი, რა მოხდა თქვენს ურთიერთობაში. რა თქმა უნდა, ახლა მიმდინარეობს საჯარო გაშლა და მე გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ყველაზე ასრულდება ეს. ეს ხო წარმოუდგენელია, რომ რამდენ ადამიანსაც აქვს გამოწერილი ჩემი არხი,
იმდენ ადამიანზე რეზონირდეს, სიცოცხლე წარმოუდგენელია, ხო, ეს ხო არ არის პერსონალური გაშლა. ეს არის საჯარო გაშლა. Ხოლა ვინც მიყურებს მე, ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. ვიღაცისთვის სრული სისულელე იქნება ეს ჩემი, ასე ვთქვათ, ბჭყალებში ბოდვა. ვიღაცისთვის ძალიან მისაღები იქნება და ასე შემდეგ. რამდენი ადამიანის არის იმდენი ჭრელი აზრია, ხო ესია? Მოდით მე გავაგრძელებ ჩემ საქმეს. Visat moje zone pa moje zone pa, visat mie sa da geba mie sa da geba, visat armie sa da geba armie sa da geba. Kargit, ese gim nahot, rari mizezit kveni, ai da sa soli sa atsa, ca mu vida ese ti koški, rucam tavrdeba elaperi. Kesmit, ragaz ese ti mtkivne uli da sa srulia, gansat stelebien da sa srulia, kven spirat ultier toba și ita, nahot rahteba, rahteba, nahot, atianis kvertkevichans. Tkveni didi ძალისხმევის მიუხედავად, მაინც მოხდა ის, რაც მოხდა. Ნახოთ აბა, ჩაფიქრებული კონკრეტული პიროვნება თქვენზე რას ფიქრობდა. აი აქ გამოიკვეთა ისეთი სიტუაცია, თითქოს ინტერესი. ინტერესი გამოიკვეთა რაღაცა ფინანსური მატერიალური ინტერესი, რომელიღაცა მხრის მხრიდან და შეიძლება აი ამ მატერიალურ შეიძლება სამსახურებრივი რომანიც იყოს, რო იცოდეთ. ან შეიძლება ამ ფინანსურმა საკითხებმა გააფუჭა თქვენი ურთიერთობა. იმიტომ რომ აქ ურევია რაღაცა საქმე, მონეტები, ფინანსები, გესმით? Და ამ დროს ვსაუბრობთ პირად ურთიერთობაზე. ნახოთ აბა შემდეგ რა ხდება. О, აქ ამოვიდა ესეთი ცხრიანის თასები, სურვილის ასრულება, ახლო ურთიერთობა, ინტიმური ურთიერთობა და ასე შემდეგ იყო ეს თქვენს ურთიერთობაში. აბა, ეხლა როგორ ხედავს? ეხლა როგორ ხედავს? ეხლა ხედავს ქალბატონს, მარტო ხედავს, ცალკე ხედავს და ცხრიანის, სხვადასხვა ცხრიანის ხმლები ჩანს და რომელიღაცა მხარე, რომელიღაცა ან თქვენ თუ ქალბატონი ხართ, ნახეთ თქვენ თუ ქალბატონი ხართ, აქ ჩანს ცხრიანის ხმლები, ანუ ცხრიანის ყვავი. Რომ ესე იგი ძალიან ისეთი მტკივნეული, დასასრული, რაღაც ისეთი ბარიერი ურთიერთობაში, დარდი, სევდა, მარტოობა, დეპრესია, ტრაგიკული შემთხვევა. ესეც წერია აქ. Tragicului și întrebat, ce le va este ținut la arbitrii? Ai am ragața coșchis, coșca mea gamuițuie, ai es. An tragicul mă și întrebam gamuițuie, ai es coșchi, însă dar es coșchi. Ai es coșchi. Ai es coșchi gamuș sau șoze în darul și tu ești urtier tobași. An siguarul is ganele pa. Nahot apa ehla. Tu არის პერსპექტივა თქვენი ურთიერთობის აღდგენის, გაგრძელების. Ესე იგი, ჩვენი დღევანდელი გაშლა, როგორც აი საღამოს საუბარია, გესმით? Აი რაღაცა ისეთი, ვურჭალობთ მე თქვენთან ერთად და თქვენ მისმენთ. Ეს არის ძილის პირულივით, აი ასეთ რაინად, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ბევრს ამოვნებს ეს ჩვენი საუბარი, ტაროსგან ინფორმაციები და ასე შემდეგ. Aba vnachot, ese igi tkveni urtiertobis gagrzeleba, aghdgena. Tkveni urtiertobis aghdgena. Uf, ese iqo ragatsa sevdiani dasasruli. Nakhit ra chans. Shvidiani sqvavebi. Arasasiamovno shekhvedra, konflikti, usiamovneba, chota sidzulvilits, moulodneli ghalati. Ნარკომანია და ალკოჰოლიზმი, ესეც არ არის გამორიცხული. გადათრობა, ცრემლები. Აი ნახეთ როგორ ჩანს, როგორი შემთხვევა გადაგიტანიათ თქვენ, როგორი ამბები გადაგიტანიათ. Და მოდით ნახოთ ეხლა როგორ ხედავთ აბა და თქვენი მომავალი. Ეხლა როგორ ხედავთ ოშოძენ ტარო, ვნახოთ აბა. მიმდინარეობს ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა, საღამოს საუბრები ტაროსთან. ისევ და ისევ ამოვიდა აი ეს. ეხლა როგორ ხედავთ? Მიუხედავად ამისა,
Vigat vigat sevici cu asvers avlopen am gansat stelepse da mai inse urce bian tavent parvel angelozeb sa armi pe bian mis nebas. Da, nahet parvel angeloz geu neba mom revi me gagi con sinatleze me gagi con bednire baze bednir gzaze șens gzaze da gagaleb geu neba parvel angeloz magram vises mis misi. Când mi-i dihat mai ins, ucani urebit, nahet ucan. Vnahot ehla, sadi urebit, când, zalian mai intereset, ehla ucadam jurdeba Salvador Dali staro, sadi urebit, când, da? Ragzas irchevt, da, ragzas gindatrum gauguet. Ragzas gindatrum gauguet, da, vnahot ehti. Tkveni arceuli gza. Gza romsa tkveni irchevt, nahot eti. Tkveni parveli angelozi ro geunebat, ro gtavazovt sva gzas da tkven ro sva gzas irchevt. Ra gza aris es. Nahot. Ra gza aris es, shevkhedot. Ai mera to miekres. Ai, nahet tkven gzebis ziebashi khart. Gzebis ziebashi khart, ai, nahet gzas etzebt, dabneuli khart. Aricit ra gzas daadget aricit. Am dros tkvens gulsats ar ujerebt, icit intuiciasats ar qarnaqobt, imdenat gatishuli khart samqarodan. Tkven rom samqarosdan akhlos iqot, mashin intuiciurat mikhvdebodit am gzas daadget tu ara. Tkveni parveli angelozi ro geunebat momqevi me dargesmit tkven es uge imas nishnoso tkven samqarodan khart gatishuli arts tazari gtsamt arts gmerti arts samqaro da arts araferi tkven marto gtsamt tkveni azrebi nakhot aba tkveni archeuli gza sad migebant tkveni archeuli gza es aris Araprii smomțemi gza, ეს არის სიცარიელის გზა. Სიცარიელის გზა. Ეს იცით რა არის? Თქვენი ჰორმონები გამოძრავებენ. Თქვენს ჰორმონებს მიყავხართ თავის ჭკუაზე. Თქვენ კი არ მიყავთ თქვენი სხეული თქვენს ჭკუაზე, არამედ თქვენ სხეულს მიყავხართ თქვენ. Და თქვენ სხეულს კიდევ ჰორმონები ამოძრავებენ და მოძრაობაში მოყავს. Ცდარი გზა. Stari gza, romelic midis, ehat sa iseti una opoba da uazro gza aris, araprii smomcemi gartoba. Tumca aies gza, mogitant, shesabamis gansac deleps, shesabamisi samqaros mieri gagvetilebi movat kventan, romelic chkuis sasavlebeli ikneba, zalien kargi, tkventvis shesaperisi, Da tkveni suli chamoqalibdeba, mets gaigebt, am tkivilit, sulieri tkivilit, am gantsdebit, daixvezeba tkveni suli, mentalurat gaizrdebit. Tu aretsdebit, rom ragatsa isalot am titeuli gansatsdelidan, mashin ai ese gatsvaldebit, inerviulebt, depresiashi iknebit, stresshi iknebit, gesmit, amito unda shegetslot qoveli gansatsdelidan ragatsa gamoitanot tkventvis sasargeblo. Risuis aqs adamians goneba rom iazrovnos, kho, nebismieri situatsiidan chven unda shegvezlos gamotana chventvis ragatsa sasiketo gakvetilis. Sasiketo chventvis ai rogorts qavls rom vusxavt ragatsa vitaminebia tu rats ari gasanoqierebeli, kho. Ai rogorts mqvebavi, sulis mqvebavi titeuli gakvetili unda iqos chveni sulis mqvebavi. Sazrdo. Ასე რომ, აი ეს არგანი მოიზიდავს თქვენთან სულის საზრდო გაკვეთილებს. Რაც უფრო მეც იცუღლუტებთ, რაც უფრო მეც იცელკებთ, უფრო მეტი გაკვეთილები მოვა. მეტი ძვირფასი გაკვეთილი თქვენთვის. Ნახოთ სადმე გიყვანთ აი ეს გზა, რომ გეუნებათ ანგელოზი მომყევი და თქვენ რომ არ მიყვებით. Აბა ნახოთ სადმე გიყვანთ ეს გზა. Sadmi gheqvant es gza, nahet, gardatsvlili adamianis suli gamochnda ak. Tkven vigats akhloblis,
ვისაც უყვარდით, ვისაც უყვარდით და ის არის გარდაცვლილი, ის გაგვერდებათ სხვა განზომილებიდან და სხვათა შორის შეიძლება დაგსიზმრებიათ კიდევაც, მაგრამ არ მიგიქცევიათ ყურადღება. ეს არის კარმული არკანი და თქვენ გაფრთხილებთ, რომ ფრთხილად იყავი ამ გზაზე. შენ არ ხარ ის, ვინც უნდა იყო. შენ უბრალოდ მსხვერპლი ხარ. აი ამ სიტუაციის, რა სიტუაციაშიც აღმოჩნდი. გეუბნებათ თქვენი ახლობელი. სხვა განზომილებიდან. და ეს გაითვალისწინეთ, ეს არის კარმული არკანი, შეცდომების არკანი, შეცდომების დაშვების ალბათობა ჩანს აქ დიდი. ვნახოთ აბა თქვენი მენტალური განვითარება ბოლოს და ბოლოს როგორ ჩანს ამ ყველაფრიდან გამომდინარე. თქვენი მენტალური განვითარება, კი ბატონო, არის შანსი და არის პერსპექტივა, რომ თქვენ ბოლოს და ბოლოს მიხვდებით თქვენს ნაბიჯებს, ეს უკვე ძალიან კარგია. ეს იქნება მიღწეული, აი ბევრნაირი მრავალმხრივი სულის და გულის ტკივილის შედეგად. რომ ბევრჯერ განიცდით მარცხს. აი ნახეთ, ამოვიდა აი ეს არკანი. ეს არის ნული, ნული არკანი და ქვია სულელი. სხვათა შორის ეს არის სამყაროს საყვარელი არკანი, სამყაროს საყვარელი ადამიანი. მიამიტი, ნამდვილი სულელი, რომელიც შეცდომებს ხშირად უშვებს. და ამ შეცდომებით იზრდება და ბრძენდება ეს ადამიანი. მაგრამ სანამ დაბრძენდება, ხო, ეს სამყარო უგზავნის და უგზავნის, იმიტომ რომ ეცოდება, არ უნდა დასაღუპად არ სწირავს ამ ადამიანს, უგზავნის და უგზავნის გაკვეთილებს. და სამაგიეროდ ისე ვითარდება ეს პიროვნება, ისე ვითარდება, რომ ეს სამყაროს საყვარელი ადამიანი ხდება და საყვარელი პიროვნება. აი ეს. მოდით ახლა ვნახოთ მიმდინარეობს საჯარო გაშლა, ეგრეთ წოდებული საღამოს საუბრები. რა შევეკითხოთ ახლა ჩვენ? რა მოდის, რა გეახლოვდებათ თქვენ? აბა ვნახოთ ახლო მომავლიდან. ახლო მომავლიდან რა გეახლოვდებათ? აი მაგალითად, ვიღაცას უნდა დაოჯახება. დაოჯახება, კარიერა, გამოჯანმრთელება და ჩანაფიქრი. ესე იგი, პირველი იყო პირადი ურთიერთობა, პირადი ურთიერთობის აწყობა, იგივე დაოჯახებაც, დაოჯახება, კარიერა, ჯანმრთელობის აღდგენა და ჩანაფიქრი. და შევეკითხოთ აი ამით. პირველი, პირადი ურთიერთობა. ნახეთ, ნახეთ. რა მაგარი კაცი გამოჩნდა ეს ქალბატონებისთვის. კარგი мама, კარგი მეუღლე. ოჯახის მოჭუჭი. პირდაპირ შეუდარებელი მამაკაცი ყოველ მხრივ. ფინანსურად ძლიერი. სხვათა შორის ეს პიროვნება არის მკაცრიც. მაგრამ სიმკაცრის გარეშე სხვანაირად ვერ მიაღწევდა ამას, ხო? აი ამ სიმაღლეებს. ეს არის მონეტების მეფე. აი ასეთი კაცი. ყველა ქალს უნდა გენაცვალე, ოჯახის კაცი, კარგი მეუღლე, კარგი мама. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. არა, ერთი წამით. აი ეს, აბა სად არის? მომავლიდან. შორს არის, შორ მომავალშია თუ ახლო მომავალშია თუ სად არის დამალული? აბა ვნახოთ აი ეს მომავლის პერსპექტივა, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. მიმდინარეობს საჯარო გაშლა, ეგრეთ წოდებული საღამოს საუბრები. ყველაფერი დაიწყება ფლირტით. აი ნახეთ, ყველაფერი დაიწყება ფლირტით და საჩუქრით. და აბა ვნახოთ გაგრძელება როგორი იქნება. გაგრძელება. იმპერატორი ამოვიდა. იმპერატორი ამოვიდა, ძალიან მაგარი კაცია, მაგარ კაცზე გვაქვს საუბარი. ადამიანი, რომელიც არ იტყუება, ადამიანი, რომელიც გეტყვით, მიყვარხარ და მართლა უყვარხართ. გეტყვის, რომ მინდი ხარ, ოჯახი მინდა შენთან შევქმნა, მართლა, მართლაც შექმნის ის თქვენთან ოჯახს. არ გატყუებთ მართლა. ეს არის იმპერატორი თქვენ
თქვენს გვერდით ამოვიდა, მომავლიდან მოდის. Მარჯვნივ არის გადახრილი და აი ნახეთ ესეა და ესე მოდის. Ჩემთან მარჯვენა ასე ჩანს და მობილში რო ვიყურებ მარცხნიდან ჩანს. Ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას. Შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ, აი ეს როგორც პროგრამა, აი ეს შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ, როგორც პროგრამა მომავლის, აი ესეთი ქმარი, ასეთი მეუღლე. Კარგით, შემდეგ. Პირად ისა კარიერა. Კარიერა ვნახოთ აბა. Კარიერაში ოცნებები გაქვთ რაღაცნაირად. Რა თუნდა ამას ოცნება გააკეთეთ. Დათქვით, თქვით, რომ ეს უნდა გავაკეთო და გაყევით იმ გზას. Არ უნდა ამას ოცნება. Ოცნება გადააქციეთ საქმეთ. Ხო. აი რაღაც ისეთ გახართ ნახეთ. Შიშებით დგა, ვერ ბედავთ. Ვერ ბედავთ, ვერ გადააგიდგიათ ნაბიჯი. წინ. Ამ დროს თქვენია ეს საქმე, თქვენი, თქვენ გეკუთვნით. Წარმატება თქვენკენ არის. Თქვენია ეს წარმატება და თქვენ გეკუთვნით. Თქვენ მოგელით ეს წარმატება. Შემდეგ ჯანმრთელობის გამოსწორება, ამოწყობის ამოწყობის დამარცხება. Აი ნახეთ, თქვენი ბრძვით, თქვენი ბრძოლა ჩანს ამოწყობასთან. Და შანსი გამარჯვების. Კვერთხი გიჭირავთ ხელში, კვერთხი კი არის ენერგია. Ენერგია და ეს ნახეთ კვერთხი როგორი გაფოთლილია, ეს ნიშნავს მიღწევას, თქვენი სურვილის მიღწევას, თქვენი ენერგეტიკა ჩანს. Მართალი ერთი ცხრივ იხარჯება თქვენი ენერგია, აი აქ თქვენ გებრძვით ავანტყოფობა, მაგრამ თქვენ იბრძვით, რაც თავარია იბრძვით. აბა ვნახოთ წრიულ ტაროს რა ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებით. Აი აქ ჩანს ესეთი გამოწვევა. გამოწვევა, რაც ითხოვს თქვენგან რომ გაძლიერდეთ. გაძლიერდეთ და მოუხმოთ რას იცით ენერგიებს. Აი როგორც ბავშვობაში გქონდათ თქვენ ენერგიები, აი ესეთი ახალგაზრდული ენერგიები და არ მოდუნდეთ, იცით, არ მოშოთ და არ დაემორჩილოთ ავანტყოფობას. Აი ეს არის თქვენთვის რჩევა. იმიტომ რომ აი ამის თქმის უფლებას მაძლევს აი ეს მეექვსე არკანი, ნახეთ. თქვენგან გადის ეს ავანტყოფობა, გადის უკან მიდის, ნახეთ. და ბოლოს თქვენი ჩანაფიქრი. თქვენ ჩანაფიქრს როგორ ხედავს? ჩანაფიქრი მაგარია. ნახეთ, რვიანის კვერთხები ჩანს. რვიანის კვერთხები ეს არის მოსალოდნელი, უფრო სწორად მოულოდნელი წარმატება. მოულოდნელი წარმატება, რასაც არელით. ძალიან სწრაფად ისეთი მოვარდნილი წარმატება და აი შანსი ხელიდან არ გაუშვათ. ასეთი შანსი იშვიათად ეძლევა ადამიანს ცხოვრების მანძილზე. ეს შანსი არ გაუშვათ ხელიდან, ამას ჭირდება თქვენ მხრიდან განვითარება. Და ვნახოთ აბა, როგორ გამოიყენებთ ამ შანსს. როგორ გამოიყენებთ თქვენ ამ შანსს? მიმდინარეობს საჯარო გაშლა, ეგრეთ წოდებული საღამოს საუბრები. ყველა ფერზე. Მესმის წარსულში ქონდათ ჩავარდნები. Ხალაც ქონდა ადგილი, მაგრამ გაუშვით ახლა ეს წარსულში, ხო? იმიტომ რომ აღარ ხის უკვე ამაზე ფიქრი და ნახოთ ახლა. ნახეთ ისევ სიძლიერე ჩანს, ისევ იმპერატორი. იმპერატორი მამაკაცი გიდგათ გვერდში, შეიძლება თქვენ იყოთ ის მამაკაცი და თქვენ გიმართლებთ. შეიძლება თქვენ გიმართლებთ, ან თუ ქალბატონი ბრძანდებით, თქვენს გვერდით დადგება ეს მამაკაცი და ამ მამაკაცთან ერთად თქვენ გაივლით აი ამ გზას, აი ამ წარმატების გზას, ამ ბედნიერების გზას. მშვენიერი ინფორმაცია იყო, მე დაგითხრათ, ძალიან კარგი, ძალიან კარგზე კარგი. კარგზე კარგი ინფორმაცია იყო. შეიძლება ითქვას, აი რამდენჯერმე გაიარა აი ამან, ამ არკანმა, რამდენჯერმე გაიელვა იმპერატორმა. იმპერატორი ძალიან ძლიერი ფიგურაა. ეს არის წარმატება, სიძლიერე. და ესეც კიდე დიდი მადლობა რომ იყავით ამ საღამოს ჩემთან ერთად. დიდი მადლობა რომ მისმენდით, დიდი მადლობა რომ მიყურებდით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ. ყოველი თქვენი, ასე ვთქვათ, მადლი
აუცილებელია ტაროს მიმართ გამოხატული ჩემს მიმართ როგორც სამოტივაციო თქვენთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, ვისაც მოგესურვებათ, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო საათი და გავშალოთ ტარო. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577-343. ვიმეორებ 599 577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო საათი და გავშალოთ ტარო. Თქვენივე ჩართულობით, თქვენსავე შეკითხვებზე. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. Მშვიდობიანი ღამე და მშვიდობიანი დილა ყველას. მომავალ შეხვედრამდე.